ვანდერფილდის ეს წიგნი უკვე 20-მდე ქვეყანაში გამოიცა და დღემდე არ ჩამოდის New York Times-ის, Washington Post-ის, Amazon-ის ტოპ ლისტებიდან. აქ საკმაოდ ორიგინალურადაა განხილული საავტომობილო საცობები და მძღოლების ქცევა საჭესთან. Ყველანაირ საცობს აქვს თავისი ახსნა და მიზეზი და ამის მიზეზი თითქმის ყოველთვის თავად მძღოლია. წიგნის ერთ-ერთი თავი იწყება სიტყვებით თქვენ არ მოხვედრილ ხართ საცობში, თქვენ თავად ხართ საცობი. დღეს ამ წიგნის შესახებ და საერთოდ საგზაო მოძრაობის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ორგანიზაცია რადარამის აღმასრულებელი დირექტორი და გახლავთ ჩვენი სტუმარი მარია მადუაშვილი, სწორედ მათ გამოსცეს ეს საკმაოდ საინტერესო წიგნი და ასევე ტრანსპორტისა და საგზაო უსაფრთხოების საერთაშორისო ექსპერტი ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დამფუძნებელი გელა კვაშილავა. და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ეს ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი ინიციატორი, როდესაც თავის დროზე ღვედები შემოვიდნენ, ხო? რაც იყო საკმაოდ დასაფასებელია. Ოდით აი ეს გახლავთ ეს წიგნი სწორედ. რომელსაც ვეცნობით დილიდან, საკმაოდ საინტერესოა. ხო, გუშინ აღამბობდა, საერთოდ 400 გვერდია, შეიძლება მთლიანად ვერ მოვასწარი წაკითხო, მაგრამ თავი რაც ამბობთ, ეს წიგნი გახლავთ. საკმაოდ საინტერესო დაწერილია და აი რატო გაჩნდა იდეა რომ ეს გამოგეშათ, იმიტომ რომ როგორც იცით, თქვენი ორგანიზაცია არ არის აქცენტირებული ლიტერატურულ თარგმანებზე, ხო, უფრო სოციალურ, ხო, მხატვრულ ლიტერატურაზე. ჩვენი ორგანიზაცია ზოგადად გამოცემს თანამედროვე არამხატვრულ ბესტსელერებს და ამ ორგანიზაციის შექმნის იდეა იქიდან დაიბადა, რომ საქართველოში არის საკმაოდ სიმწირე მსგავსი წიგნების. ანუ ძირითადად ითარგმნება ლიტერატურა და პოპულარულია, თუმცა არ არის არამხატვრული საკმარისი ლიტერატურა. არამხატრულში გულისხმობთ უფრო სამეცნიერო კვლევით ნამუშევრებს, შემეცნებით. და გვაქვს სხვადასხვა წიგნები, რომლებიც არის სოციალურ თემებზე, პოლიტიკაზე, მეცნიერებაზე, განათლებაზე, ფსიქოლოგიაზე. და ვცდილობთ, რომ ეს წიგნები იყოს, ესეთი წიგნები, რომელიც ამჟამად არის მსოფლიოში აქტუალური. და ასევე გვინდა რომ ქართველებსაც ქონდეთ იმის საშუალება რომ წაიკითხონ, იმიტომ რომ უმრავლესობა მაინც ძირითადად ქართულ ენაზე ეცნობა წიგნებს და ეს წიგნიც იმიტომ შევარჩიეთ, რომ ვფიქრობთ, რომ საქართველოსთვის ძალიან აქტუალური თემა არის და ისევე და საკმაოდ ადვილად და კარგად იკითხება. ანუ ერთ-ერთი კრიტერიუმი რის მიხედვითაც ვარჩევთ წიგნებს არის ის, რომ იყოს აუცილებლად გასაგები ენით დაწერილი. ანუ ეს არ არის წიგნი, რომელიც განკუთვნილია რომელიმე კონკრეტული ან პროფესიონალებისთვის, არამედ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის, ვისაც ეს თემა აინტერესებს და ნებისმიერ მკითხველს. გარდა ამ სიამოვნებზე რა სარგებლოს მოუტანს კერძოდ ქართულ მძღოლებს? ეს წიგნი ალბათ დიდი მადლობა მინდა უთხრა რადარამს ასეთი აი ამ წიგნის გამოცემისთვის ჩვენ დიდი ხანია ფიქრობდით, რომ ესეთი რაღაც თარგმნილი იყო ქართულად. ნამდვილად ნაკლებობა ესეთი ლიტერატურის განსაკუთრებით საგზაო მოძრაობაზე, უსაფრთხოებაზე ტრანსპორტზე. და ასევე მოთხოვნადია, იმიტომ რომ ჩვენთან უკვე საკმაოდ დიდი პრობლემაა, არა მარტო ჩვენთან, მთელ სოფლიოში როგორც სოფლიოში და განსაკუთრებით ჩვენისთანა განვითარებად ქვეყნებში ეს არის მზარდი პრობლემა სოციალური სამწუხაროდ, მარტო სტატისტიკა რო ვთქვათ, შარშან 9000-მა ადამიანმა მიიღო ტრავმა საგზაო შემთხვევებისგან. ახალგაზრდების გარდაცვალების ძირითადი მიზეზია უნდა ვთქვა ესეც და ჯანდაცვის შესაძლებელი ადამიანი იღუპება და ეს პრობლემა იმის გამო რომ მზარდი ტრანსპორტია, რომელიც ყოველწლიურად იზრდება, იმის გამო რომ მზარდი მომხმარებლები არიან, მძღოლები, იმის გამო რომ სატრანსპორტო მოძრაობაში ჩართულია უამრავი ადამიანი, ბავშვი, ქვეითი, შიშმობო პირი, ველოსიპედისტი და ეს არის ისეთი სისტემა კომპლექსური და ზუსტად ეს წიგნი გვანახებს, რომ რამდენად კომპლექსური სისტემაა და ამიტომ თითოეული ადამიანის ქცევას, გაცნობიერებას, ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით თუ როგორ არის ის მზად, რომ ამ სისტემაში, ამ მოძრაობაში ჩაერთოს, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და წიგნის მიზანია, რომ გავხადოს უკეთესი ცოტა. გაგვაფიქროს. გაითვალისწინებენ ზოგადად მძღოლები ამ რჩევებს, რამდენად შეესაბამება ქართულ რეალობას, რომელიც არსებობს. ქართული და არა მარტო ქართული რეალობა, ზოგადად ადამიანს უჭირს ორი რაღაც აღიარება, რომ ცუდი მძღოლია. რომ ყველა ფიქრობთ, რომ ყველას უნდა რომ ფიქრობს გარკვეულწილად, რომ თუ რაღაც დარღვევა ხდება, ეს მის გამო არ არის, მისი მიზეზით არ არის. დაუშვათ და ის არის შუმახერი. აი ეს კულტურა შუმახერმა თავის დროზე თქვა, რომ არასდროს არ უნდა გაუსწრო წინ შენ ფარულ ანგელოზს და ეხლა გაუსწრო ხო და აი ეს უბრალოდ წიგნი იმიტომ არის საინტერესო საგზაო მოძრაობა იგივე მოძრაობაში როდესაც კომუნიკაცია პირდაპირ თუ ირიბი ჩვენ კომუნიკაციას ვახდენთ მეორე მანქანის მძღოლთან ქვეითას მოსიარულეებთან ნახოთ როგორები არიან როგორც ქართული მძღოლები ასევე ფეხით მოსიარულეებიც გუშინ ანიმ ჩამოიარა ქუჩები ჩაწერა რამდენიმე ადამიანი და ეხლა შემოგთავაზეთ ეს ერთწუთიან პატარ-პატარა ინტერვიუს უბრალოდ ნახოთ როგორ ექცევიან ისინი ერთმანეთს დაახასიათეთ ქართველი მძღოლები ლეგენდარული მძღოლები არიან ქართველები ყოველთვის რა თავის ინტუიციით გამოირჩევიან. თავის თავზე ფიქრობენ მარტო, მეტი არა. ხშირად რისკავთ საჭესთან?
კი. გათვითცნობიერებული გაქვთ რომ თქვენზე სხვა ადამიანის სიცოცხლეა დამოკიდებული? რა თქმა უნდა. ჩვენ სიცოცხლეს ვინც მანქანაში გვიზის და აგრეთვე სხვისიც ვინც მოძრაობს ჩვენს გვერდით ალბათ. კი ბატონო. შვენიერი კარგი ხალხია. ჭკინვალე, პატრიოტები და ძილობელები. უზნეოები. არ გითმობენ გზას? არც გზას არ გვითმობენ და ტროტუარზე გვიშლიან მოძრაობას. უპატივცემულობა. მანდილოსანი შეხვდება გზაზე ნებისმიერ გადამავალს უნდა დაუთმოთ. და მე არ მახსოვს, აი გადავსულიყო და ვერ მომესწროს გადასვლა, რო არ შეჩერებულიყო. არც აცლიან ფეხით მოსიარულეებს, სადაც უნდა გადავიდნენ და არ ვიცი. თქვენ ყოველთვის დანიშნულების ადგილას გადადიხართ გზას? მე ყოველთვის გადავდივარ ან მიწის ქვეშა, ან სადაც უფრო მოსახერხებელია. ქალები მაინც პრობლემას ქმნიან. არ გვიყვარს დათმობა. ყველას უნდა რომ გავიდეს პირველი. მოადგება და სიგნალის მიცემა. ყველაზე მეტად ეგა. ყველა ვაშევთ რაღაც ცოტას. ხო, აი აღიარა კაცმა რომ ვაშავებ ცოტ-ცოტას. ქვეითებიც თან არის ეგეთი ციტატაც არის აქ მოყვანილი, საყვირი დამტრეულია, თვალი ადევნე ჩემს შუა თითს. ესე იწყება ფაქტობრივად ეს. იგივე სტერეოტიპიული დამოკიდებულება თითქოს ქალები უფრო მეტს არღვევენ და არა და სტატისტიკა პირიქიდან აჩვენებს რომ დაგვიცავით ქალები. არ არის ის პირიქით სამწუხაროდ ავარიების დიდი ნაწილში იღუპება და ტრამვას იღებს მამაკაცები და არ შეიძლება სტატისტიკურად არ დგინდება ეს რომ ქალები არიან უფრო ზუსტი მძღოლები. მეორე რომ თავარი პრობლემა არის აი ზის გაზიარება, რაზეც სიუჟეტში იყო საუბარი რომ აი ზუსტად წიგნშიც ამაზეა საუბარი, პატივისცემა ერთმანეთი მძღოლის მიმართ, მძღოლის ქვეითის მიმართ და ხო, თუნდაც აი ინდოეთში არის, აქვე ამოვიკითხე, საგზაო ნიშანი ბენგალიაში, ინდოეთში, თუ მწერებს შეუძლია თავის ნაწილზე იმოძრაონ, ისე რომ სხვებს ხელი არ შეუშალონ, რატომ არ შეგვიძლია ეს ჩვენ ადამიანებს? ეხლა რო შევხედოთ ქაოტური მოძრაობა, მე მინდა რეჟისორს თქვა, ანახოს ჭიანჭველები როგორ დადიან, ანუ აბსოლუტური ქაოსი. თუმცა არ ეჯახებიან ერთმანეთს. არა, მაგრამ ინდოეთი და პაკისტანი ამ ქაოსში ერთმანეთს არ ეჯახებიან. მაგრამ გიორგი მინდა თქვა ინდოეთზე და პაკისტანზე რომ ყველაზე დიდი ციფრი ამ აი ზუსტად ეხა არის აი ჭიანჭველების ქაოტური მოძრაობა, სადაც არის აბსოლუტური წესრიგი. რაც არასდროს არ შეინიშნება ასეთი წესრიგი ადამიანებში. მაგრამ მინდა გითხრა სტატისტიკა რაც არის ინდოეთი და პაკისტანი არის ყველაზე დიდი ციფრი საგზაო გარდაცვალების. ეხლა ჩვენ წიგნი ზოგადად იხილავს ფსიქოლოგიურ ასპექტებსაც, მაგრამ საგზაო მოძრაობა ეს არის მანქანა, ინფრასტრუქტურა, ადამიანი. 80% ავარიების ხდება ადამიანის მიზეზით. და თუ ჩვენ საბოლოო ჯამში თუ არ დავიცავით ის წესები იგივე, ხომ? არ ის ნდობა არ ჩამოყალიბდა ქუჩაში, ხომ? და არ იქნა რაღაც წესრიგი, მაშინ ბუნებრივია მოძრაობის ზრდასთან ერთად და უქაოსურობაც გაიზრდება, არა? თავარი აქ არის წიგნიდან თქვათ, რომ რაც არ უნდა ჩვენ ფიქრობდეთ, რომ ჩვენ შესაძლებლობები არის აგარი, უნარები, იმიტომ რომ გზაზე როცა მოძრაობ უამრავი ინფორმაცია უნდა გაანალიზო, ხო? უამრავი რისკი ჩნდება, ხო? მარტო შენზე არ არის დამოკიდებული ესა. ეს არის კომუნიკაცია, კომუნიკაცია, ეს სისტემა, სადაც ჩართული ხარ და თვითონ მარიამიც როგორ შენ ხარ ახალბე და მძღოლი როგორც მში მითხარი ხო აი შენ თუ რას უთქვი ამის შესახებ რომ შენ ხარ ამ წიგნის გამომცემელი და ასევე ერთი შეხედვით მე ვფიქრობ რომ ანუ ხშირად ვფიქრობ რომ ეს მანქანის ტარება არის ანუ ჩვეულებრივი არც თუ ისე რთული მე თვითონ როცა მართვის მოწმობა ავიღე ანუ არ გამჭირვებია თვითონ ანუ ამ ყველაფრის წავა მაგრამ როცა გადიხარ უკვე ქალაქში ანუ ვფიქრობ რომ სულ სხვა გამოცდილება არის და იქ უკვე ასე ვთქვათ ხდები ამ სოციუმის ნაწილი სადაც ანუ არის ვინ როგორ ატარებს შენ იცავ ყველა წესს საგზაო მოძრაობის დროს მე ანუ ვცდილობ რომ დავიცა ყველა ხელში. და რეალურად შეიძლება რომ დაიცვა ყველა წესი და იყო უსაფრთხოდ ქუჩაში, იმიტომ რომ სხვები ამ დროს არ ღვევენ და შენ არ ღვევს. ანუ შეიძლება იარო ყველა წესის დაცვით. აი ეს არის ხშირად მესმის რომ თუ ანუ საქართველოში როცა ატარებ, იქ წესებით არ უნდა ატარო, უნდა ატარო იქიდან გამომდინარე როგორც გარშემო არის. როგორი წესებიც არის დამკვიდრებული ამ გზაზე. აი ზუსტად გზაზე რაც ძნელია თავი ზოგჯერ შეიკავო ხო და აგრესიული არ იყო ზუსტად აქ წიგნშიც არის საუბარი რომ როცა სასწაულში ხარ იგივე როცა ხედავ სხვა არ ღვევს ხო? მაშინ შენ ვფიქრო მე რატომ არა ხო? დაუშვათ იმას რატო აქვს უპირატესობა და არა მე ხო? თან არსებობს ჩვენთან ისეთი პრობლემა რომ სიტყვებისაც ჯიპები ყავს ხო? მანქანების ისე კლასობრივი რა დავყოთ მანქანები.
უფრო ხშირად უპიპინებენ თქვა ძველ მანქანას პირდაპირ თქვა დიდგულზე არიან დიდი მანქანები არა დიდ შავ გზაზე ბევრი რაღაცა ჩანს მე ჩვენი როგორც ვიცი პირიქით არის რომ უფრო ისეთ მანქანებს უსიგნალებენ რომელიც არის ანუ კარგი მანქანა უფრო აღიზიანებთ ვიდრე როცა საქართველოში ესეა საჭესთან ვინზის უმეტესად გოგოებს ეხება კიდე მეორე საშინელება ორთვლიანი ტრანსპორტი საერთო ტრანსპორტად არ მიაჩნიათ ანუ ველოსიპედი მოტოციკლი ხო აი დამოკიდებულება და ეს არის რომ ეს დამოკიდებულება რომ ის ვინც მოძრაობს ხომ ის არის იმას იგივე უფლებები აქვს ზებზე როგორც მე მაქვს ხო აი ეს კულტურა რო გზის გაზიარების გაყოფის და პატივისცემის ხო ნდობა რომ დამკვიდრდეს ამისთვის მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიფიქროთ ყველაზე სხვა მონაწილეებზეც და თუ ჩვენ არ დავიცავით და პატივი არ ვეცით, მაშინ ბუნებრივი ეს უფრო გადაიზრდება. ამ პატივისცემა არის ერთ-ერთი გამოსავალი აქედან და ასევე ალბათ ჯარიმებიც. კი, ჯარიმები და რაც ეხება ტარებას, ესეთი შემთხვევებიც ყოფილა, რომ მაგალითად აბარებენ ადამიანები რუსთავში გამოცდას და მე რუსთავიდან მემოდიან მანქანი თბილისში. ის სამწუხაროა ეს. რატო? იმიტომ რომ პრაქტიკული გამოცდილება საგზაო მოძრაობა და თეორიულად შეიძლება ჩააბარო, ხო? მაგრამ შემოდიხარ სტრესულ გარემოში, ესაა სტრესული გარემო. და ამ სტრესულ გარემოში შენ უნდა გაუმკლავდე, ხო? შენი უნარები და სამწუხარო სტატისტიკა რო სიკვდილიანობის 35-40% მოდის ახალ დედამზღოლებზე, რომელიც პირველი 2 წელი ატარებ. ესე იგი აი ესაა პრობლემა რომ ჩვენთან ახალგაზრდებია პრობლემა რომ აი გონიათ რომ უკვე იციან არა ეს გამოცდილება ეს არის სისტემა ეს არის უნარჩვევები ეს არ არის მარტო ბილეთი რომელსაც თეორიულად ინტერნეტ ჩააბარე ეს არის გამოცდილება უნარები მოკლედ პრობლემები გზებზე არსებობს მას მე რაც შეიქმნა სატრანსპორტო საშუალება მაგრამ მე თანხმები თუ არა იმაში რომ გზის სივიწროვე მხოლოდ ეს ქმნის პრობლემას და არა ჩვენი ვიწრო ხედვა თქვენ გაგიგვირდებოდა ევროპაში გზებს ქალაქის ურბანულ ზონაში ავიწროებენ და ტროტუარები უფრო განიფართოა რატო? იმიტომ რომ ზღოლი რაც არ უნდა კარგი იყოს, ინფრასტრუქტურაც უნდა იყოს კარგი. ჩვენთან ეს პრობლემაც არის რომ ეხლა გვარდება, მაგრამ რომ გზა უნდა იყოს ზღოლისთვის ადვილად აღქმადი. კითხვადი და რა ხელს უნდა უწყობდეს არაჩქარა გადაადგილებას. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ეს ჩვენი სტუმრები, მინდა წარმატება გისურვოთ. ისე ამ წიგნების შეგიძლია სხვა ავტოსალონის ველაპარაკო და იყიდე მანქანა მიიღეს საჩუქრად. თუ შეიძლება რომ დავამატო ამ წიგნების ანუ შეძენა ვისაც დაინტერესებს, ანუ ბიბლიუსის ქსელს გადავცემთ, სულ სიმბოლური ფასი აქვს ამ წიგნს, ღირს 2 ლარი ნებისმიერ მაღაზიაში და გვინდა რომ მთელი საქართველოს მასშტაბით გავავრცელოთ და ასე გაგვეხარდებათ მაღაზიები დაგვიკავშირდებიან, იმათაც სიამოვნებით გადავწყვეტთ. ნამდვილად გავხდეს უკეთეს მზღოლ დიდი მადლობა გემშვიდობებით წარმატებას გისურვებთ და ახლა კიდევ ერთხელ შევხედოთ სამზარეულოში ნახოთ რა ხდება ნინოსთან